გამარჯობა, მე ვარ დავით კუკავა, ეს არის პოდკასტი საუბრები საქართველოზე. დღეს მინდა გესაუბროთ დაპირებისამებრ აფსკილის თქმულების კუთვნილების საკითხზე. მოგეხსენებათ, აფსკილის თქმულება ეს არის ამირანის ეპოსის ერთ-ერთი ვარიანტი, ხოლო ამირანის ეპოსი ეს არის ჩვენი ერის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მითი, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეპოსი, რაც ადასტურებს ჯერ ერთი ჩვენს სიძველეს და მეორეც ჩვენს ძალიან ღრმა კავშირს დასავლურ, კერძოდ ბერძნულ სამყაროსთან. ეს, რა თქმა უნდა, ეს კავშირი იყო ორმხრივი, ეს არ ყოფილა ცალმხრივი კავშირი, ცალმხრივი ურთიერთობა, ეს იყო ორმხრივი და ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ღრმა ურთიერთობა. ეს აისახა პირველ რიგში ამირანის ეპოში, ამიტომაც არის ეს ეპოსი ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ამირანის ეპოსის იდენტურობა და მსგავსება პრომეთეს ბერძნულ ვარიანტთან, პრომეთეს მითთან, არამედ მისი სხვადასხვა ქართველური ვარიანტებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც ხაზს უსვამს ჩვენი ქართველური ტომების, ანუ ჩვენი წინაპრების საერთო წარმოშობას და საერთო წარსულს. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს თქმულება. Და ამავე დროს ამ თქმულების შესახებ, კერძოდ ამ შემთხვევაში მისი ერთ-ერთი ვარიანტის აბრსკილის თქმულების შესახებ სიმართლის დადგენა წარმოადგენს, თქვენ წარმოიდგინეთ, პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხსაც კი. და რატომ? იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ საქმე ეხება აფსუებს. აფსკილის თქმულება თანამედროვე ფილოლოგიაში და თანამედროვე მითოლოგიური მეცნიერების, მითოლოგიური კვლევის მეცნიერებაში ითვლება ამირანის ეპოსის აფსურ ვარიანტად. და ამის შესახებ ჩვენ საუბრობთ სწორედ დღეს და ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი მთელი რიგი მტკიცებულებები, რითაც ეს საყოველთაოდ თითქოს დადგენილი ფაქტი და ოფიციალური, ასე ვთქვათ, ოფიციალური მეცნიერების მიერ დადგენილი ფაქტი არის სიცრუე და არის სიყალბე. ესე იგი, პირველი დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ აფსუებს არ ეკუთვნით აფსკილის თქმულება, გახლავთ ის, რომ ამ თქმულების შესახებ აფსუებში, ანუ აფსურ საზოგადოებაში არაფერი არ იცოდნენ მანამ, სანამ ეს თქმულება არ იქნა შეტანილი საქართველოს სსრ განათლების სამინისტროს მიერ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის დაწყებით და საშუალო სკოლებში სასწავლო პროგრამაში. ეს არის ერთ-ერთი, ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ აფსკილის თქმულება არ ეკუთვნით აფსუებს. ჩვენ შეგვიძლია ამის მერე არაფერი სხვა მტკიცებულებები არც მოვიყვანოთ, არც ვიზრუნოთ იმაზე, რომ იმდენად ნათელია, იმდენად ცხადია, რომ თუ ერში ცნობილი არ არის ფართო მასებისთვის სახალხო, ანუ ხალხური თქმულება და ის არ იცის ამერში, ამერის ზეპირსიტყვიერებამ, არ იცის ამერის ფოლკლორმა, წარმოუდგენელია, უბრალოდ შეუძლებელია, რომ აი ასეთი თქმულება წარმოადგენდეს ამ ერის საკუთრებას და ის იყო შექმნილი ამერის მიერ. აი წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომ აი მაგალითად ამირანის ეპოსი სასკოლო პროგრამაში შეყვანამდე არ ცოდნოდათ საქართველოში.
ან წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომ მაგალითად ზღაპარი ციქარას შესახებ, რომელიც არის ქართული ხალხური ზღაპარი, არაფერი არ ცოდნოდათ ჩვენს ჩვენს უბრალოდ ჩვენს ხალხს, მანამ სანამ ციქარას დაუშვათ არ შევიტანდით რაღაც კლასგარეშე ლიტერატურაში, სასწავლო პროგრამაში, დამხმარე ასე ვთქვათ ლიტერატურად. Აი ეს ხომ უბრალოდ წარმოუდგენელია. Ai ასეთ შემთხვევაში ხო შეუძლებელი იქნებოდა იმის მტკიცება, რომ მაგალითად ციქარა არის ქართული ხალხური ზღაპარი. Ზუსტად ანალოგიური რამ ხდება აფსუების შემთხვევაში. Აღმოჩნდა, რომ აფსუებმა არაფერი არ იციან, როდესაც მათ გადაშალეს წიგნები და წაიკითხეს აფსკილის თქმულება, აღმოჩნდა, რომ მათ არაფერი არ იციან ამ თქმულების შესახებ. Ანუ ეს რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს იმას, რომ აფსკილის თქმულება მიზან მიმართულად იქნა მიკერებული აფსუებისთვის, იმისთვის, იმ მიზნით, რომ მათ ნეტაპობრივად ჩამოყალიბებულიყო, ასევე შეკოწიწებულიყო მათი ისტორია, გაყალბებული, ანუ არასწორი და ყალბი ისტორია, შეკოწიწებულიყო მათი ყალბი ზეპირსიტყვიერება, მათი ყალბი ფოლკლორი და ასე ვთქვათ, შექმნილიყო ილუზია იმისა, რომ ეს ხალხი ნამდვილად არის უძველესი ხალხი, რომლებიც უძველესი დროიდან მოსახლეობენ აფხაზეთის ტერიტორიაზე. Აი ზუსტად აი ამას, აი ამ ერთმანეთ, აი ამ მიზანს ემსახურებოდა ეს ყველაფერი. აი ასე იქნა შეკოწიწებული საქართველოს წინააღმდეგ აი ამ ეთნოსის ყალბი ისტორია, ამ ეთნოსის ყალბი ბიოგრაფია, ასე ვთქვათ, რომ საბოლოო ჯამში დამდგარიყო ის დღე, რაც დადგა 1993 წლის 27 სექტემბერს. ყველაფერი ემსახურებოდა აი ამ საქმეს. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე თითქოს ერთი შეხედვით საერთოდ პოლიტიკასთან, საერთოდ ჩვენს ასე ვთქვათ ეროვნულ ინტერესებთან ახლოს არ მყოფი და არ მდგომი თემაზე კონცენტრირება და ამის განხილვა და სინათლის მოფენა ამ საკითხზე. საკითხზე, რომელიც ეხება აფსკილის თქმულებას და მის კუთვნილებას. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა ეს გადაცემა და მეჩვენებინა თქვენთვის, თუ რამდენად მზაკვარე იყო საბჭოთა სისტემა, რამდენად მზაკვარე იყო რუსეთის იმპერია საქართველოსთან მიმართებაში და რამდენად რა შორიდან იწყებდა, ასე ვთქვათ, ბრძოლას ჩვენს წინააღმდეგ და შორიდან იწყებდა აფსუებისთვის შესაბამისი სეპარატისტული საფუძვლის, ასე ვთქვათ, შექმნას. მეგობრებო, რომ დავუბრუნდეთ წმინდა, ესე ვთქვათ, მეცნიერულ განჯას აღნიშნული თქმულების კუთვნილების შესახებ, მე მოვიყვანდი მაგალითად ნაშრომს, რომელიც ეკუთვნით ჩვენს თანამედროვე, მაგრამ ძალიან კარგ და ძალიან პროფესიონალ მეცნიერებს, გვანცელაძეს და გითოლენდიას, რომლებმაც იმუშავეს საკითხზე აფსკილის სამსახელის წარმოშობის, მისი ეტიმოლოგიის და მისი კუთვნილების შესახებ. ანუ თუ რას ნიშნავს სიტყვა აფსკილი და საიდან მომდინარეობს ეს სიტყვა. Და ძალიან საინტერესო დასკვნებამდე მივიდნენ. Კერძოდ აფსკილი ეს არის სიტყვა, რომელიც შეიძლება გაიშიფროს შემდეგნაირად. ამბრი, ანუ ამირანის ეპოსის ერთ-ერთი გმირი სახელი, კერძო სახელი და სკირი. სკირი ძველმეგრულად ნიშნავს შვილს. ანუ ერთ-ერთი ვერსიით აფსკილი ეს უნდა იყოს ამბრის შვილი. Და სხვათა შორის ეს არის ჩემი აზრით ძალიან ლოგიკური ახსნა ამ სახელისა, მაგრამ არის ასევე მეორე ახსნაც, რომ აფსკილი მომდინარეობს სიტყვიდან ბული და სკირი, ანუ ბულიშ სკირი. ბული ნიშნავს მეგრულად ბალს, ხეხილს, ხოლო სკირი მოგეხსენებათ
შვილს. Და შეიძლება ეს სიტყვა განიმარტებოდეს როგორც ბლის შვილი. Ну, არ ვიცი ახლა რამდენად შეიძლება მაგალითად ეს სახელი იყოს ბლის შვილი ასეთი განმარტების, მაგრამ აფსუებს უკეთესი განმარტება არ ქონიათ. აფსუების განმარტებაც ეს ძალიან საგულისხმოა, რომ აფსუების განმარტებითაც სიტყვა აფსკილი არის აფსური და მეგრული სიტყვების ნაერთი. ანუ თვით აფსუა მეცნიერებიც კი ვერ გაექცნენ მეგრულს. Da, mat, ისინი აღიარებენ, რომ ეს დაბლუება სკირი, ეს სრკილი, ანუ იგივე სკირი, ეს მომდინარეობს მეგრული სიტყვიდან სკირი, რომელიც ნიშნავს შვილს, ხოლო მათი ახსნა აბსურად არის შემდეგნაირი, რომ აბრის შვილი, ანუ აბრა ნიშნავს აბსურად ქვას და თითქოს აბსკილი ნიშნავს ქვის შვილს. Მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აფსუებიც კი ვერ გაექცნენ მეგრულ, ესე იგი მეგრულს და მათ აღიარეს, რომ ეს სახელწოდება არის აფსურის და მეგრულის ნაერთი. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით გადამწყვეტია იმ ლოკაციის განსაზღვრა, თუ რა ლოკაციაში, ანუ რა ტერიტორიაზე შეიქმნა ეს მითი იმისათვის, რომ ჩვენ საბოლოოდ დავრწმუნდეთ, რომ მართლა მეზღაპრეობას არ ვეწევი და ნამდვილად ეს მითი არ ეკუთვნით აფსუებს. ესე იგი, მითის დადგენილია მეცნიერთა მიერ, ეს უტყუარად დადგენილია და ამაზე წერენ როგორც ქართველი, ისე აფსუა მეცნიერების, მაგალითად ხოხუტი ბღაჟბა, რომელიც ძალიან ცნობილი აფსუა მეცნიერი იყო, დადგენილია უშუალო ტერიტორია, სადაც გაჩნდა, სადაც წარმოიშვა ეს თქმულება. კერძოდ, ეს არის აფხაზეთის შუა სოფელი. ეხლა ჩვენ უნდა ვიცოდეთ კარგად, უნდა გქონდეს გაცნობიერებული და გააზრებული, თუ რას ნიშნავს აფხაზეთის შუა სოფელი. აფხაზეთის შუა სოფელი, ეს არის ტერიტორია, რომელიც მოიცავს დღევანდელი ოჩამჩირ დაახლოებით, შეიძლება ზუსტად არ ემთხოვოდეს, შეიძლება მასში შედიოდეს ტყვარჩელის რაღაც ნაწილიც, მაგრამ დაახლოებით ეს მოიცავს ტერიტორიას დღევანდელი გალისა და ოჩამჩირის რაიონებისას. ანუ ეს არის ის ტერიტორია, სადაც განსაკუთრებულად დომინანტური ადგილი ეკავათ მეგრელებს, ანუ განსაკუთრებულად დიდი რაოდენობით და განსაკუთრებულად ბევრნი ცხოვრობდნენ კონცენტრირებულად მეგრელები. Და ეს, აი, ბოლო ომამდეც კი ასე იყო ეს დემოგრაფიული ვითარება. Და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, და მე აბაზე აუცილებლად მექნება ცალკე გადაცემაც, უნდა ვიცოდეთ, თუ რა მხარეებისგან შედგებოდა ძველი აფხაზეთი, ნამდვილი კლასიკური აფხაზეთი, და თუ როგორი იყო დემოგრაფია, აფხაზეთის დემოგრაფია. ეს ყველაფერი ძალიან დეტალურად და სკრუპულოზურად აქვს განხილული თავის ბრწყინვალე ნაშრომში გიორგი მერჩულეში პავლე ინგოროყვას, და რუკაცა აქვს დატანებული შესაბამისი, და ამ ყველაფერზე მე აუცილებლად გავაკეთებ გადაცემას, და ჩვენთვის ძალიან ბევრი რამე იქნება გახდება ცნობილი, თუ რა და როგორ მოხდა შემდეგ, უკვე საუკუნეების შემდეგ, უკვე გვიან შუა საუკუნეებში ამ ტერიტორიაზე, და როგორ შეიცვალა დემოგრაფია, როგორ შეიცვალა ტოპონიმიკაც და დასახელებებიც. და ჩვენ ამით ძალიან კარგად და კიდევ ერთხელ დავრწმუნდებით, თუ რამხელა ისტორიულ სამართლობას აქვს ადგილი აფხაზეთთან მიმართებაში და ზოგადად მთლიანად საქართველოსთან მიმართებაში, ამ ტერიტორიაზე რა ხდებოდა და რა უბედურება ტრიალებდა. მოკლედ, აფხაზეთის შუა სოფელი, ეს არის ადგილი, სადაც
ბინადრობენ დომინანტურ ადგილს იკავებენ მეგრელები და ეს დომინანტური მდგომარეობა გრძელდება მე-17 საუკუნის მეორე ნახევრამდე. Ახლა ესე ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ ვიცით რომ აფსუების ესე იგი შემოსვლა პირველად ადიღეური ტომების ასე ვთქვათ შემოჭრა აფხაზეთის ტერიტორიაზე იწყება 15 საუკუნის დასაწყისში. მაგრამ აფხაზეთის შუა სოფელში ისინი მხოლოდ და მხოლოდ მე-17 საუკუნის მეორე ნახევარში ჩნდებიან. Da, ჩნდებიან აქაც დიდი სისხლის ღვიძ და დიდი უბედურების მსგავსად, ისევე როგორც მე-15 საუკუნის დასაწყისში მათ ასეთივე სისხლის ღვიძ დაიკავეს გაგრა, ბიჭვინთა, ანაკოფია ეს ტერიტორიები. Zustad igive mohta აფხაზეთის შუა სოფლის შემთხვევაშიც. Da, შემდეგ იყო საინტერესო ის ფაქტი, რომ მიუხედავად ამ სისხლისღვრისა და უბედურებისა, მოხდა აფხაზების, ანუ აფსუების გარკვეული ნაწილის მშვიდობიანი დაახლოება მეგრელებთან და მშვიდობიანი თანაცხოვრება. მეტიც, ბევრი აფსუა ამ პერიოდში და მოგვიანო პერიოდში გამეგრელდა. Განსაკუთრებით ეს შეეხება დღევანდელი გალის რაიონს, სადაც ძალიან ბევრი ისეთი გვარია დღესაც, რომლებსაც აქვთ სუფთა აფსუური წარმოშობა, თვითონ გვარის დასახელება მეტყველებს ამაზე, მაგრამ რა თქმა უნდა ეს წარმოშობა არანაირად არ აკნინებს ამ ადამიანებს, ამ გვარებს, ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, თუნდაც იმის გამო, რომ ჯერ ერთი მოხდა მათი მშვიდობიანი ასე ვთქვათ გამეგრელების პროცესი, ეს არ ყოფილა ძალდატანებითი და პლუს ამას ჩვენ უნდა გვახსოვდეს აუცილებლად, რომ მიუხედავად იმისა, მოგწონს თუ არ მოგწონს, ჩერქეზები, ადიღეელები, ყარაჩაელები, აი ეს დასავლურ, განსაკუთრებით ეს დასავლურ კავკასიური ტომები, ესენი არიან ჩვენი მონათესავე ტომები და ჩვენ გვაქვს საერთო გენეტიკური შეხების წერტილები. აი ეს უნდა ვიცოდეთ. ჩვენ ახლა კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ ამ ბევრი ის უბედურების შემდეგ, რაც დატრიალდა ჩვენ შორის და რა ბოროტებაც დაითესა ჩვენ შორის, ამის შემდეგ ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, ილაპარაკო დადებით კონტექსში ბევრ ამ ხალხთაგან, ბევრ მათგანზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თითქმის ყველა ინგუშების გარდა მაგალითად მონაწილეობა მიიღო აფხაზეთში ჩვენს წინააღმდეგ ომში. Და თუნდაც აი ამის გამო, თუნდაც აი ერთი ამ მიზეზის გამო ჩვენ არ გვაქვს ის დამოკიდებულება, ის დადებითი დამოკიდებულება, რაც შესაძლოა უნდა გქონდეს კიდეც და უნდა გქონოდა კიდეც. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ფაქტი მაინც არსებობს, ჩვენი ნათესაობის ფაქტი მაინც არსებობს. ჩვენ გვაქვს გენეტიკური შემხებლობა, თუმცა ეს არ არის ის ნათესაობა, რომელიც მაგალითად აკავშირებდათ ქართველურ ტომებს, როგორიც არის მაგალითად კოლხურ და ქართებსა და მაგალითად კოლხებს შორის. ეს სულ სხვა თემა, აქ უკვე ეს წმინდა, ეს არის საერთო, ასე ვთქვათ, საერთო საფუძვლებიდან, საერთო წინაპრებიდან წარმოშობის თემა, ეს არის წმინდა, ასე ვთქვათ, ახლონათესაური თემა, ფაქტიურად ოჯახის თემა არის, ჩვენ ერთი ოჯახის სხვადასხვა წევრები ვიყავით და შემდეგ მოხდა ამ ოჯახის გაერთიანება და მივიღეთ საერთო, ასე ვთქვათ, ქართველი ერი დღევანდელი სახით. ეგ სულ სხვა თემაა, მაგრამ მათთანაც გვაქვს გარკვეული ნათესაური კავშირი. Და ამის გამო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ყველაფრის გამო ის, რომ მაგალითად რომელიმე გვარს აფსუური წარმოშობა აქვს, არანაირად არ აკნინებს ამ გვარს და ამ გვარის წარმომადგენლებს. ეხლა მე მნიშვნელოვანი თემა რა არის? Რომ ის ნაწილი, რომელიც დაუშვათ არ გამეგრელდა და დარჩა აფსუად, ისინიც ძალიან
მშვიდობიან თანაარსებობაში, ანუ მშვიდობიან თანაცხოვრების რეჟიმში გადავიდნენ მეგრელებთან, შეიქმნებოდა და ეს იქმნებოდა, ეს გრძელდებოდა უკანასკნელ პერიოდამდე, სულ ასე იყო და მე მგონი დღესაც ხდება ხოლმე შერეული ქორწინებები გალის რაიონში. Da, ხდებოდა ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო შერეული ქორწინებები და ამის გამო, ამ ყველაფრის გამო იქ მეტნაკლებად ჩამოყალიბდა მშვიდობიანი გარემო, ამას კიდევ ხელს უწყობდა ეკლესია, ქართულმა ეკლესია მოახერხა რომ ოჩამჩირესა და გალში შემოსახლებულ და დასახლებულ აფსუები მოექცია ქრისტეს რჯულზე. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მიზეზი იმისა, თუ რატომ მოხდა ქართულ გარემოში აფსუების ამ ნაწილის სოციალიზაცია. Და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ის, რომ ილორი იქცა მაგალითად აფსუებისა და მეგრელების საერთო სალოცავად, საერთო სათაყვანებელ ადგილად. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ბოლომა ეს ყველაფერი დაანგრია და გააფუჭა ეს შეკოწიწებული, ეს მართლა ნალოლიავები ურთიერთობები და ყველაფერი თავდაყირა დააყენა, თორემ ჩვენ ქონდა ასეთი მდგომარეობა და სიტუაცია, როდესაც თვითონ ოჩამჩირელ აფსუებს არ მოსწონდათ მაგალითად გუდაუთელი აფსუები მათი განსხვავებული ცხოვრების წესის გამო. აქ არ ვსაუბრობ ახლა იმ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ნიუანსებზე, რომ ესენი იყვნენ მეგრელებთან დამეგობრებულები, დანათესავებულები, ქრისტიანები და თან მოსწონდათ და სიამოვნებდათ მეგრელებთან ურთიერთობა, დანარჩენ ქართველებთან ურთიერთობა და ბევრი თანამდებობის პირიც, რომლებიც ყოფილან ნამდვილად პატრიოტულ ქართულ ეროვნულ ინტერესების გამტარებლები აფხაზეთში, აფსუები, აბსოლუტური უმრავლესობა მათი იყო ოჩამჩირული წარმოშობის. ამაზე არ ვსაუბრობ, ვსაუბრობ წმინდა კულტურულ რელიგიურ საკითხზე, რომ ოჩამჩირელ აფსუებს არ მოსწონდათ გუდაუთელი აფსუები, ბზიფის ხეობელი აფსუები იმის გამო, რომ ისინი იყვნენ უფრო მკაცრები, მათ ჰქონდათ უფრო მკაცრი და დამდგუნველი წესები ოჯახში, იმის გამო, რომ ისინი იყვნენ მუსლიმები ან ნაწილობრივ იყვნენ წარმართები და ასევე იმის გამოც, რომ მათ ჰქონდათ უფრო უცხო დამოკიდებულება ქართველებთან. ისინი გაუცხოვებულები იყვნენ უფრო ქართველებთან. რა თქმა უნდა, ყველაზე ეს, ასე ვთქვათ, კლიშე არ შეიძლება მიეკეროს, იმიტომ რომ გუდაუთელი აფხაზებიც ყოფილან ნორმალურები და ძალიან კარგები და ქართველებთან ძალიან სოციალიზირებულებიც, მაგრამ ზოგადი სურათი მაინც ასეთი იყო. და როდესაც ამ ტერიტორიაზე, ანუ აფხაზეთის შუა სოფელში იქმნება მითი, რომლის შესახებაც ინფორმაცია არ აქვს აფსუა საზოგადოებას, აფსუა ხალხს, მანამ სანამ ამ მითის შესახებ ისინი არ გაიგებენ სასკოლო პროგრამაში, ეს აშკარად მიუთითებს იმას, რომ ეს მითი შექმნილია მეგრელების მიერ. თვითონ დასახელება გმირის იშიფრება მეგრულად, წარმოშობა უშუალოდ ამ მითის წარმოშობა არის დადგენილი და ეს არის კონკრეტული ერთი მხარე აფხაზეთისა, ისტორიული აფხაზეთისა, ანუ ის არის კონკრეტულად ლოკალიზებულია ამ მითის წარმოშობა და შესაბამისად ჩვენ რა გვჩება? არაფერი გარდა იმისა, რომ დავასკვნათ, რომ ეს მითი შექმნილია მეგრელების მიერ, რომლებიც მოსახლეობდნენ უძველესი დროიდან მოყოლებული აფხაზეთის შუა სოფელში, აი ამ ტერიტორიაზე. ახლა რაც შეეხება, რომ ასე ვთქვათ, რომ სრული სურათი რო წარმოვიდგინოთ, რაც შეეხება, ანუ საერთოდ იყო თუ არა საერთოდ მართლა ეს მითი უცხო და უცნობი აფსუებისთვის. დიახ, მართლაც ასე იყო, მართლაც სრულიად უცნობი იყო, მაგრამ იყო მხოლოდ ერთი გამონაკლისი.
ეს იყო სოფელი აბჟუა. სოფელი აბჟუა, რომელიც მდებარეობს ოჩამჩირის რაიონში და ამ სოფელში ადგილობრივ ფოლკლორში იყო შემორჩენილი აფსკილის თქმულება. საიდან მოხდა მხოლოდ ერთ სოფელში ამ თქმულების შესახებ ინფორმაცია აბსურდ ფოლკლორში. იქიდან მეგობრებო, რომ ეს სოფელი სანამ მას დაიკავებდნენ აბსუები და სანამ მას დაერქმეოდა აბჟუა, ეს იყო წმინდა მეგრული სოფელი, სადაც მოსახლეობდნენ მეგრელები და ამ სოფელს ჰქონდა თავისი ძველი მეგრული, ანუ ქართული სახელწოდებაც. და იქ დასახლებულმა აბსუებმა სწორედ ამ ძველი, ასე ვთქვათ, შემორჩენილი მეგრული მოსახლეობისაგან გაიგო აფსკილის ისტორია და მოხდა, ანუ ეს აფსკილის თემა, როგორც სუროგატი თემა, ისე მოხდა აბსურდ ფოლკლორში და ეს არ ყოფილა აბსუების მიერ ორიგინალურად, ანუ მათ მიერ შექმნილი პროდუქტი. ეს იყო მეგრელების მიერ შექმნილი პროდუქტი, რომელიც მეგრელებისგან, ასე ვთქვათ, გარკვეულ წელს რაღაც მემკვიდრეობით მიიღეს და ჩასვეს თავიან ფოლკლორში. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ ერთ სოფელში. სხვაგან არსად, არც ერთ რაიონში, არც ერთ კუთხეკუნჯულში, არც ზღვისპირეთში, არც მთაში, არსად, სადაც აბსუები ცხოვრობდნენ, მსგავსი რამ არ ჩაწერილა და მსგავსი რამ არ აღწერილა. ამის შესახებ ისე რო არ გამოვიდეს, რომ გვეგონოს თითქოს მარტო ჩვენ საუბრობთ, ამის შესახებ საუბრობენ თვითონ აბსუა მეცნიერები, იგივე ჩვენს მიერ ნახსენები ხუხუტი ბღაჟბაც და სხვებიც, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, ამასაც არმალავენ, ისევე როგორც არმალავენ აბსკილის დასახელებაში ნახევარ, ესე იგი სიტყვის ნახევრის მეგრულობას, ასევე არმალავენ იმას, რომ ეს თქმულება აბსურდს ეპირსიტყვიერებაში და ფოლკლორში არსად არ ფიქსირდება. და ამის გამო უბრალოდ ისინი ამბობენ ეგეთ რამეს, რომ ესე იგი აბსკილის წარმოშობა ჯერჯერობით, წარმოშობის საკითხი ჯერჯერობით დაუდგენელია. აი ასეთნაირად ამთავრებენ თავიანთ, ესე იგი, თავიანთ აზრს. თუმცა ჩვენ ვიცით და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს საკითხი დადგენილია და დადგენილია იმდაგვარად, რომ აბსკილის თქმულება წარმოადგენს ამირანის ეპოსის არა აბსურ, არამედ მეგრულ ვარიანტს, რომელიც არის არამთლიან სამეგრელოში ან არამთლიან აფხაზეთში, ასე ვთქვათ, გავრცელებული ვარიანტი, არამედ ერთ კონკრეტულ უბანზე, ერთ კონკრეტულ მხარეში, აფხაზეთის შუა სოფელში, ანუ დღევანდელი ოჩამჩირისა და გალის რაიონების ტერიტორიაზე წარმოშობილი ვერსიაა. ასე რომ, მეგობრებო, ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა მნიშვნელობა აქვს ახლა იმას, თუ აბსკილი, ეს რაღაცა თქმულება, რომელიც საერთო, ასე ვთქვათ, საერთო ეროვნული მასშტაბის კი არა, ჯერ სამეგრელოს, მთლიანი სამეგრელოს მასშტაბის თქმულებაც კი არ ყოფილა რაღაც ორ რაიონში გავრცელებული, აი რატომ უნდა გვაინტერესებდეს ახლა ეს? ზუსტად იმიტომ, რაზეც წინათ ვილაპარაკე, რომ ეს ყველაფერი, ანუ ამ აბსკილის თქმულების, აბსუებისთვის მიწერა, მიკერება, შემდეგ მათთვის რაღაც ფოლკლორში კიდე რაღაც ეპირსიტყვიერებაში რაღაც ელემენტების შეტანა, ეს ყველაფერი კეთდებოდა 10 წლეულების განმავლობაში იმისთვის, რომ შექმნილიყო ილუზია, თითქოს ეს ხალხი უძველესი დროიდან ბინადრობდა დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ხოი ფიქრებს ბუნებრივად, რომ აი იცი რა, ამირანის ეპოსის რამდენიმე ვარიანტი არსებობს,
Oarec care cartuli miti, verti miti, romelsat sau schoda scho variante, magalita schoane, ci schoana iradit cumeba, cart și schoana iradit cumeba, da, așa și bdegdaș, da, ai, nahet, ai absolut, abhazuri variante, ți-ar se bubs, ai, heda, ai, ahla, abhaze birum. Uzoile Citroidan, Martla, Icar Binadrobden, Icar Sahlobden, da, Martla, Magati Samșobloruaricos, Magati Autoctone Biruari, cu nenisini, am teritoria se mațhorebeli, Segi Autoctonuri, Eri Romaricos, Saidane Knebodat, Eseti Uzoile Sieposse, ho? Rogoriți amirania, misi tavise buri variant, saidane knebul. Aia mi stui cer de boda. Aia se ti azri și am ocale, mi stui cer de boda, te scola pe. Amitom zaliam nici nu e lovan, nero, ocala pe sparda, e hados, da, sota opro tamame bi unda, e ce ni istoricose. Mi arăvar profesii istoricose, mi var juristi, da, memice, sau bari, am temebze istoricose bis naslota. Lingviste bista, filologe bista, nasvod. Echla, vigața, filologe, vigața, lingviste, și ezreba, gamo, uite, stuasi, citra, ki, esari, sesase, ari, magram, ce namas, mainz, veru, adgent, bolumde. Nu, veraz, rozver, da, adgent, tud, erti, pirueli, tkwen, geknebat, ragaț, politicuri, conjuncturis, șiși, da, ridi, da, meore, tud, tkwen, ari mușaveb tam sakitxze da ari knebit upro aktivuri upro proaktivuri da upro knebavt agresivuri vidre iqavit teli 70 tu 80 tsilis manzilze veranairad ver dadgeba veranairi shedegi shesavamisad imokmedet imushavet ikeket ichriket da daadginet simartle metsnierulad dadasturebuli faktebit da gagimarjot gbertma me meti araferi ar minda. Ai esi co, sul, rat mindo da tres, tkwentvis metkva, tu mogeconat chemi video, moi da like-et, gamoiceret chemi gwerdi, da me chemi mkhridan gisurvebt qovelive sauketesos, kpirdebit upro meti da upro saintereso videoebis gadatsemebis chatseras da shemotavazebas, da dres ki amit gemshvidobebit. Argat, ți-am debodit.